მოგესალმებით, მე ვარ ნაქვი კომის ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ გადავიყვანოთ საიტი იმ დომენზე. იმ დომენზე გადაყვანა ფასიანია, მაგრამ მე გასწავლით დარეგისტრირებას და დომენის აღებას. ამისათვის დავაწვევით sign up. შემდეგ company's name, მაგალითად მე ჩავწერ ნაქი.com-ს, შემდეგ ჩვენი სახელს ადრესში ჩავწერთ ჩვენ მისამართს, city ქალაქი და ეს ყველაფერი ზიპში ჩავწერთ ოთხ ნიშნა კოდს, ამას მნიშვნელობა არ აქვს, თქვენ რასაც გინდათ ჩაწერთ. შემდეგ მობილურს ერთი აუცილებელია, შემდეგ email-ს, password-ს და გავიმეორებთ აქ password-ს. შემდეგ დავაწვევით submit, შემდეგ ეხლა მე არ მჭირდება დარეგისტრირება და გადავალ და გაჩვენებთ თუ როგორ უნდა ავიღოთ დომენი. მაგალითად, ეხლა გავიგოთ თქვენი სასურველი დომენი თავისუფალია თუ არა. აქ ვწერთ, მაგალითად მე ჩავწერ და აღვნიშნავთ ins. ეს in რო აწერია, in წითლად როა დაკავებულებია ყველა ამისი, მაგრამ შებრძანდით თქვენ სხვა საიტზე და გააკეთეთ იქიდან. როგორც ხედავ, აი აქ ჩამოგვიყარა სასურველი სახელები, აი ყოფილა იმ დომენიც 3 მილიარდ 75 თეთრი ღირს. შემდეგ დავაწვევით add to cart. დავალოდოთ. აქ მოგვთხოვა დარეგისტრირება, მაგრამ დარეგისტრირება იცით როგორ, რო დარეგისტრირებით დომენს იყიდით, როდესაც ჩარიცხავთ ფულს, გადმოგიფორმდებათ თქვენ დომენი და გადაიფორმებთ საიტზე. საიტზე დომენის მიმბას შემდეგ გაკვეთილში გასწავლით.